ყავს თუ არა კოალიცია ქართულოცნება შინაგან საქმეთა სამინისტროში ინფორმატორები და ფლობს თუ არა ოპოზიციური ძალა ოპერატიულ ინფორმაციებს. პოლიციელთან მოსყიდვის ცდელობისა და გადაბირების ბრალდები თავისუფალი დემოკრატების ორი წევრი დააკავეს. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფარული ვიდეო ჩანაწერი გაავრცელა, სადაც სპეცსამსახურის ყოფილი თანამშრომელი შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის თანამშრომელს ფინანსური ანაზღაურებისა და უსაფრთხოების გარანტიების სანაცვლოდ სამინისტროდან ინფორმაციის მიწოდებას სთხოვს. კოალიცია გავრცელებულ ვიდეო მასალას მორიგ პროვოკაციას უწოდებს. სამართალდამცავები კოალიცია ქართული ოცნების წევრებს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის თანამშრომლის კახა ბაღათურიას გადაბირებასა და მოსყიდვაში ადანაშაულებენ. ადგილი ჰქონდა პოლიციის თანამშრომლის მოსყიდვის მცდელობას და მცდელობას, რომ მოხდარიყო მისი აღჭურვა ტექნიკური საშუალებით, რათა მას დაეფიქსირებინა სხვადასხვა ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებში. მერაბიშვილის უწყება ფარულ ვიდეო ჩანაწერსაც ავრცელებს, რომელშიც კოალიციის წევრები სპეცსამსახურის ყოფილ თანამშრომელს ინფორმაციის სანაცვლოდ თანხას თავაზობენ და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში უსაფრთხოების გარანტიებს აძლევენ. ხოლო მე მოვიყვა მაგალითად ის მაგალითს, რომ ინფორმაცია მიშენ ერთი დღით ადრე დაგიმიბეთეს. რისკავ რაღაცა, ჩემს მე ჩემი ბიჭები რაღაცა ირაკლი ან მე მიცეს ის შაბარა ირაკლით მოთხოვა რაღაცა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ჩანაწერში მოხსენიებული ირაკლი თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია. ქართულ ოცნებაში კოალიციის წევრთა დაკავებას ხელისუფლების მორიგ პროვოკაცია დაფასებენ. ჩვენთვის ასეთი ინფორმაციები საინტერესო არ არის და ესეთი სახით ინფორმაციების მოპოვებას ჩვენ არ ვეწევით. ქართული ოცნების წევრის ირაკლი სესიაშვილის თქმით შინაგან საქმეთა სამინისტროს პირველი პროვოკაციული მცდელობა პოლიციელ კურტანიძის მიმართ ზეწოლა იყო. როგორც ჩანს საგამოძიებო უწყებები, რომლებიც ჩიხში მოექცნენ, შეეცადნენ მეორე ფაქტი წარმოიჩინათ საზოგადოებისთვის, რათა ამით საზოგადოებაში გაკიბულეული ილუზია შეექმნათ, რომ თითქოს და ქართული ოცნები ასეთი საქმეებით არის დაკავებული. ირაკლი პერტენავას და ზურაბ ფიფიას ბრალის დამტკიცების შემთხვევაში სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლის პირველი ნაწილით გაასამართლებენ, რაც მოხელის ან მასთან გათანაბრებული პირის მიერ უფლება მოსილების ბოროტად გამოყენებას გულისხმობს და ჯარიმას ან სამ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.